მეგობრებო, ნამდვილად არ ველოდებოდი ესეთ გამოხმაურებას ჩემ წინა ვიდეოზე, თუ როგორ არის შესაძლებელი გამოვიმუშაოთ ბიტკოინი, ეთერიუმი და დოლარი. ან სამ ვალუტის გამომუშავება ჩვენი სისტემის დახმარებით. ყოველდღიურად ვატარებ პრეზენტაციებს და ადამიანებს უხსნი თუ როგორ არის ამ სისტემის დახმარებით ამ სამ ვალუტის გამომუშავება შესაძლებელი. სანამ ბევრი ფიქრობს, ჩემი გუნდის წევრები ჩემთან ერთად გამოვიმუშავებთ ან სამ ვალუტას. რეკლამა რეკომენდაციის გზით. და იმასაც გეტყვი, რომ ეხლა ერთი ბიტკოინის ღირებულება არის 66,000 დოლარი. ყოველდღიური პრეზენტაციის ძირითადი კითხვა არის, მართლა არის შესაძლებელი ამ სამ ვალუტის გამომუშავება? პასუხი არის დიახ. იმასაც გეტყვი, რომ ადგილები შეზღუდულია პრეზენტაციაზე, რადგან ყველას ინდივიდუალურად ვუხსნი თუ როგორ არის ეს ყველაფერი შესაძლებელი. და ამიტომ შენ თუ გაინტერესებს, როგორ არის შესაძლებელი ამ სამ ვალუტის გამომუშავება რეკლამა რეკომენდაციის გზით, აქ არის საქმის კეთება აუცილებელი, მომწერე ამ ვიდეოს ქვემოთ ციფრი 3, რაც ნიშნავს სამ ვალუტაში გამომუშავებას და პირადშიც ან შეგიძლია მომწერო სიტყვა info. მე ვიცი, შენ შეგიძლია.